მოკლედ. მაქსიმემ დაისაჯოს. ეს მისთვის გაკვეთილი იქნება. დღეს საღამო შენთან მიიტყვე და ჩვენ გამოვალთ. მერე? კიდე არ გამჩეჩენ დედამისსა და დეიდამისს. არა, ყველა მაქსიმეს დაეტაკება. თან მეც იქ ვიქნები. რაღაც იდეები მაგდილიდან. და მარტო პირ დავრჩებით კეთვე. კაი იდეები გაქვს თუ? ჩრიტილი რო იცი ხოლმე ისეთი. კარგად უნდა დავალაგო თავში და მერე გეტყვი. არ ვიცი. გალისპანია, რომ მოდიოდი წამოვიდე. შენ იცი როდის მოგდები, ამიტომ ანდერძიც უნდა შეცვალო, ლოკაცო. და მაშინ მიგიხებ რაღაცა და ვიღალებ. მოშკვიდი. ის უკაც რაღაც მე 1-15 წუთს უნდა გავიდე რა საქმე მაქვს. რა? ეს რა? პიჭკა. დავაი დროზე. შენ რატო მე აგრესიულები? როდა მე У меня тут гости. Мендрелский клан. Я мгони дрова гаიგოთ სიმართლე თქვენ საყვარელ მაქსიმეზე. იქნებ მართლა საქმეზე წავიდა, ჰა? რა? აბა რამდენი ხანი ვიყოთ ბარბარიკა აქ, მითხარი ერთი კაცო. წავედით ახლა ყველა საფში რა. მაინდამაც მე ზგული უნდა წამივიდეს? წავედით რა. კატოსთან რა მიგიყვანა ამისები რა. შენ რა იცი? ამ დედაშენ მომითხრა. ხო რა ვიცი? შემეშინდა ძალიან. დილა უთენია ვირაშმაკული კითხვის დასმაერ. ხო ხედავ თვალები ღია მაგრა წეში ვიყურები. ხო მაგრამ თოღიასაც ხომ ძინავს სოკჯე. ჩაკვდი რა. სიზმარე ვნახე. და სიზმარე. პულპანა ხამატოსა უყვებოდი ანეკდოტსა და არ ეცინებოდა. ვერა აკაი ნიშანი ეგა. რა ანეკდოტს? სვანებზე. აი კაია. რა არის кайგო? რა და ადამიანს რო რაღაცას უყვების ისმარში და იმას რო არ ეცინება. მართლა? ხო, ბებია ჩემისგან ვიცე, სიზმრების სახნა იცოდა მაგარი. ხო, რა ძალიანაც კარგი. დენგო. რაღაც უნდა გითხრა და ეხა ჯაჭვანი არ დაიწყო. ესე იგი უნდა დავიწყო. აკა მართლა кай რაღაც მოვიფიქრე. მეები ჰატქვი. თუ кай იდეა არის? 500 ლარს მოგაწებებ შუბლზე. 500 რო ამეყოფა. აღმოთქვი ახლა. მოკლედ ეს დღეები ვიფიქრე და მარტო ფული არ არის მთავარი ადამიანის ცხოვრებაში. ო. როდიდან გამოძეხი და როდიდან გადაერტყი ნიაგის შექმები, ჰა? კაი, თენგო, სერიოზულად გელაპარაკები. კაი, ხო, არ არისო ფული მთავარიო მე? მერე დავიფიქრე რომ სახელი და იმიჯიც გჭირდება. მეც მჭირდება რაღაც საქმე და გადავწყვიტე ბიზნესმენების ცელთა კლუბი გავაკეთო. და რა უნდა აკეთოთ მე იმ კლუბში? ყავა უნდა წრუპოთ? უფრო ჩაი. რაღაც აქტივობებსაც დავგეგმავთ სიკეთის დღეზე, დედის დღეზე, აღდგომაზე და მე ვიქნები ამ კლუბის პრეზიდენტი. ხო კაი იდეა. არ ვიცი. დაფიქრება უნდა. ისე არ არის ცუდი. ხო და ნაფიქრი მაქვს უკვე. პრეზენტაციას გავაკეთებ საღამოს შენ თუ დამთავრდები. ისეთი კარგი გასაქირებელი აივნიანი სახლი ვნახე. ისეთი ლამაზი ყვავილებით მორთა. თამუნა. ოთახის ყვავილებით მორთვითა არ კეთდება იმიჯი.
ეგ სიტყვაზე ვთქვი, მარტო მაგას კი არ გავაკეთებ თუ უამრავ სხვა რაღაცასაც. აი ხო, დღესა ყველა სახში ვართ. იმერლებსაც დაურეკოთ და მოუკვეთავა. ნუ ვაფკოცრი რა მადლიერი შვილივითა. კარგად დამიზასე. მარა იცოდეთ ამუნა. როგორც ბორისანი გაძიაევი იტყოდა, ის ფაილი ყოველთვის ღია მაგ თავში, რომ ქალის ჭკუაზე არაფერი არაკეთო. ჩემ ჭკუაზე არათენგო, მე შესაძმეში არ ვერავი. მარა იცოდე. იმიჯი რომ მომიტყნა. ო გიტყნავ კეთილებსა იქას ვირში, ხო იცი შენ? მე კაი რა. აჰა, მე მითქვამს. თუ არის საქალი არ არის, რომ ჩარიე და აკეთებინე თავის ჭკუაზე ყველაფერი, მაგის ჭკუაზე არ დადიხართ? გოგო, თუ არ ვე ქალი კი არის, მარა და არის. დაი კიდე სხვა რამე არის და ცოლი კიდე სხვაა. ეგეც კაი ტვინის თყუნა არის ნუგოსთვის. სადარი ჩები ხალათი? გასარეცობში. მე ეგერთი მაქვს შეჩებისა შენა. დავიწყო მაგაზე მუშაობა. სადილზე ვილაპარაკოთ მეთქი. დაუბიზნე შეკეთილძაღლო. ხა ისინი იტყვიან არაო. გოგო. ამ ხელა საქმე წამოიწყე. ადექი და ის სამი კაცის დაარწმუნე, რომ არაკი არა, კი? ხელფასი ჩაირიცხა. აა, ეგ იყო. რა გინდა სანდრიკ? გაბრტყნია ჩემები მაგ ხელფას სამ დღეში. ეცეგე დღეში ვარ დავით, რა გიყვირს. სანდრო. თანამე პროექტი გამოჩნდება, ხო? აკლდამაც რო იყოს, გამოგებინე რა. კი ბატონო. ათია მე ვარ. ხო და თუ? მისმინ ერთ საათში მექნება შესვენება და სახლში იქნები რომ მოვიდე. კი, საწავა. კაი ამოვალ მაშინ. რამე ხომ არ დაგახვედრო? გეშიებ. არა, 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 აბშია. ასე შემოსანდრო, ე? შუაზე ვარ გახეული და ახეული მაქვს სიფათი შემოწმალო. ერთი ავად, მეორე ორსულად. მისი დავით მესმის კი. როგორი რაღაცა იცი რომ ერთადერთი რაც მისი რომ საყვარელს ნაკლად ვერ გავიჩენ ვერაზრ ცხოვრებაში რა მეც მასე ვამბობდი სანდრო მაგრამ თუ ეშ მაგას ხაზე ჯვარი წერია შენ გასლობა რა თან აღარ არის ბიჭო ჩემი საყვარელი უბრალოდ ხო ხდები არა სანდრო ო მაგრამ მე დიდი თავის ტკივილია რა კი კი თან ჩვენ ის მასტები რო ვიყოთ რომ მე დავიკიდოთ ეგრე არ არის. აბა რა, აბა რა. თან იმდროს ერთი გოგო ისე მეპრანჭებოდა. ვინ გოგოს? ვარცი? საიდა? ეს აზომებს სამსახურს. უი, სანდრო. აბა. ეს ა? ჰა? აი გაпасნი ხალია, სანდრო. ვარცი. აი ბიჭო, მე აი ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი რომ 6 7 მეყოლებოდა სანდრო. ერთი, ორი, კაი სამი, მაგრამ ექვსი სამი. შენ რა ქნიცი, გადაამოწმე ხე კარგად, მეშვიდეც არ იყოს. აბა, ვიყავით ეხოზე და ერთია, გაჩერდიაც. ხო, მაგრამ დავით არ დაიგროზო მაგაზე. სიბერში ბევრი შვილი ასწორებს. კი, აბა რა. დაქვია იმას? ვის? ხა, ვიცი. არც ახალი მიკითხავს, არც გვარი.
არც რომელი საათია. 12 კი არ გინდა კაცებს ხა ჩვენ. იმედია ნატო არ დაძრწის აქ სადმე ახლომახლოს. არა, სპეციალურად შევარჩე ეს ადგილი. აქ ამ დროს არავინ არ შემოვა. ხო, რა ვიცი. იყო შენთან მაქსიმე? იყო. ჩემთანაც იყო. მერე? მე ვარ და გაცეცხლებული და გაგიჟებული ეს რა გააკეთეო. ხო. შენ რა გითხრა? კატოსთან რა მიგიყვანა? მერე? მე უთხარი რა ვიცი, ვინ ერვეულა თქო. არ მეკონა ასეთი სერიოზული საუბრის შემდეგ მაინც იმასთან თუ წახვიდოდი თქო. და რა გიპასუხა მაგაზე? ჩამეხუტა. ჩაგეხუტა? აჰა. და სად ვიყავიო? მეკობარი დაიჭერეს მარიხუანაზე და იქ წავედი, გვერდში ხო უნდა დავდგომოდიო. ბაბუმაც აბა რა, ნამდვილი კაცობა ეგ არისო. რა მეგობარი გოგო, ჩემთან მოდიო და მესიჯი არ გაჩვენე? ნუ ფაქტია რომ არ მოვიდა. ხო, მაგრამ ეტყობა რაღაცამ შეუშალა ხელი, თორე ისე ხო მოვიდოდა. ნუ რაც არ მოხდა, არ ვიცით მოხდებოდა თუ არა. ბარბარა, შენ გააფრინე? არა, უბრალოდ არ გამოვიდა ის რაც გინდოდა. მე მინდოდა? შენ არ გინდოდა? მე მინდოდა რომ დასჯილიყო ორ პირი და მოღალატე ადამიანი და არ აღმოჩნდა ეს ბიჭი ესეთი. ხო, მაგრამ ვერ ხვდები რომ აშკარად რაღაცამ შეუშალა ხელი და მაგიტომ ვერ მოვიდა, თორე ისე მოვიდოდა. კატო, რაც არ მოხდა, იმაზე ნამდვილად ვერ ვეჩხუბები და ვერ გავეპუტები. რა? შენი მოწყობილია ეს ამბავი. შენ გააფრთხილე მაქსიმე რომ არ მოსულიყო ჩემთან და ესე ჩამომაშორე. შენ გვაჩხუბე მე და მაქსიმე. კატო, რა გჭირს? ვერა შუაში ვარ. მე უბრალოდ მინდოდა რომ ორ პირი და მოღალატე ადამიანი დასჯილიყო. და მაქსიმე არც ერთი აღმოჩნდა. და არც მეორე. მომიტანეთ რა. ძალიან გემრიელი. კიდე კარგი გამზადებული ფარში იყიდება. მე ხორც ვეღარ ვატარებ. იზოს ყველა გამზადებულს არ ყიდულობს? რა ვიცი. უნდა დაბრუნდე ხო სამსახურში? ვარა. აუ, როგორ მენატრება მუშაობა. სალამოს უნდა დაჭირდება, შემოგირმეინა. არა, არ მინდა არაფერი. ასე დამბავია რა. ნიშა? აქ არის 1000 ლარი. ხო და აიყვანე სადღამისო ძიძა. არა, შენ დაგრჩა რამე? არის დარდო შენ მაგაზე. კარგი. დაურეკო მაშინ იმ ქალს. იმ ქალს. ვერტიკალი ძალიან მომეწონა, სოფელში ცხოვრობს. მარტო ხელაა და გადმოვიდოდა უბრალოდ, ძვირს ითხოვდა ძალიან და. რამდენს? 1000 ლარს. ხო, არის 1000 ლარი და დაურეკე რა. კარგი.
ნინა ხო? სულ ვირეკავს ეგრო ხარ. შედას მირეკავს, სულია და მირეკავს. ანა ხო ვიცი, მაგით არ მეთქვამს. უპასუხე. ხონინა. დათო. დღეს ერომაზე მოხვალ. შეულებრივად რა იყო? დღეს ხარ პასიღებ, ხო? კი. მივდივართ, ხო? სად ნინა? სარემონტო მასალების საყიდლად არ მივდივართ, ხო შევთანხმდით ნინა თვაში? კაი, გამელოდე, მოვალდე დავილაპარაკოთ რა. კარგი. ვიცი რომ გჭირდება ეს ფული და მე ვხვდი რომ ამიტომ დაგირიკა. მე მართლა არ მჭირდება ჯერ ძიძა. ფეხზე ვდგავა რაღაცას ვიზავ. დედა ჩემიც მოდის მეხმარება ხოლმე. სისრულეს მეპარაგობ. დათო მართლა არ მინდა. დამშვიდდი და დაურეკე იმ ქალს. მადლობა. გემრიელი იყო მართლა. აი, წავედენ. 1 საათი რომ არ გასულა ჯერ. გავივლი ცოტას. აი. კაი გემრიელი ჯამის მერე. კაი ამბავი უნდა დავაყოლოთ ზედა. მოკეთა მომიდი. ყავასთან მოყოლა ჯობია. არ გადასვეცკდეს ახლა ეს არა, არ გადასვეცკდეს. ავაზე ხუმრობა უკვე პროვინციალიზმის მწერვალია, ნუგო. სულ მაგ მწერვალზე როგორ უნდა იდგე? მე მოვიტა ჯერ არ მოყვეთ. რაო, ბიჭო, რა გითხარ ეს? მე თარ უბერამდეთ ეს დაძმაი რა. კაი ამბავია? აუ კი ერთ სულ მეკროდის მოყვევი. კიდე იყო გამოხმაურებები. და მე თან იკაკად გამოხვედი ტელევიზორში. მაი ხაპეში რას გეტყოდნენ? რაო, პირიში არ გვახახარეს თუ რა, შეგიძლია. ხო და, იმდენი ფული უნდა ვიშოვოთ, რომ სიცილი კი არა, წკა მუტუნი აღარავინ გაბედოს. გაიგე? აბა მიდი მოყევი ჭორები. ეგონ ჭორები არაა. ძალიან მაგარი რაღაც მოიფიქრე და მე და თენგოს მოგწონს. გალინა ბლანკა საზრონო სისტემაი არა აქვს ამასა. უფრო გავს ომარჩიკ ბელენკოს ცოლსა, ნადია ბელენკოს. სხვათა შორისა ომარჩიკასა დედა ეყავდა ლეკი. და მაგის ცხოვრების ნახევარზე მეტი კარგათა იმიტომ წავიდა. რომ კაი ცოლი ყავდა, კეთილი. ომარჩიკას კეთილი ცოლი იყო თემაი ტაგანროგში, კაი ხანი. ალბათ ახლა თქვენა ჩამეკითხებით, რაში გამოიხატება სიკეთეიო? რაში, რაში? ხო და ვამბობ. ჯერ ამბობნე რომ ჩოკონდას ღიმილი ქონდაო. ყველაზე კეთილი ღიმილი სოფლიოშიო. მერე კიდე მაგის ხმარი, რო დახევდა ხალხსა ცემაში, სუ კასტეს ურტყავდა ხოლმე სახეში. მერე ეს ხალი ჩადიოდა პადვალში და უვლიდა იმ ხალხს. უვლიდა ეხა როგორ არა, წამლითა, ბინტითა, წყლითა. ბელენკოს ცემდა რა ასტაფსა. და ამის სულსა კიდე ებრალებოდა. მერე გაიგო, გაიგე და მოუქანია თავის სორსა ხელი. და სტაფია ჩაუდგა შუაში. ე? მან დაწვა ბელენკომა ეს ყველაფერი. იქ გაუნათდა, ვინც მაგაზე იბოღმებოდა. მერე ამ ბოღმასა, მაგის სიცოლი, ანეიტრალებდა სიკეთითა. მაგარი схემაა რა. ქმარი გიბაგუნებს, ცოლი კიდე. და სხვანაირად ხო არა წყნარებდა ის ჩემისა? რა თქვი დააწყნარებდა რა? ეგრე რო ყოფილიყო, ეწერებოდა 200 მილიარდი ლარი გარხავარი. მომაყოლებ? ამის შესავლებისა და არაკების გარეშე არაფერი იწყება და მთავრდება. მოყეთ ხო, მოყეთ.
მე რასაც ვობავ, ტყილაკი არ ვამბობ. სუ კონტექსტში ვსვავ. აუ რა ფერგი ყვარს ეს კონტექსტი რა, დამდანჯე უკვე. მოკლედ მაცადეთ ახლა მომაყოლეთ. მომიდი რა თაურა. მოკლედ გადავწყვიტე ბიზნესმენების ცოლთა კლუბი დავაარსო. ვიქირავთ რამე კარგი სახლი, დიდი აივნით, ლამაზი ყვავილებით, ჭურჭლით და სხვადასხვა აქტივობა დაგეგმოთ. აი. ხო, ბიზნესმენების ოლებსა გამოვათრობთ და დააყაჭინებთ ხოლმე ამებს. ა? კაი იდეა, ეს შე. ა? ცუდი იდეა და ფულის ტყუილად პრანტო არა. რატო ვითომ? იმიტომ რომ წედა სოციუმი ეგრე მარტივა და ხელოვნურად არ იქმნება. ეს ერთი და მეორეც რისთვისაა ეგხარჯი? რა სარგებლობა უნდა მოუტანოს ბათეჯენერალს? თქვენ ორნი რო იქ დაეყუდებით და იქვე დაგაფქვევინებენ ყველაფერს გამოქეკილის დაჟიანი ცოლები? ვერ გავიგე, მე დებილი ვარ? ჯერ გამეცი პასუხი სარგებლობაზე და მერე მიპასუხე დებილი ხარ თუ ჭკვიანი. რა ასეცი ჩემ ცოლსა, ჰა? სარგებლობა არ არის, სოლარიუმში და სალონში გდებასა. საქმიან შეხვედრებსო გამართავს იქა. მიდი თამო, მიაწე თამო. მე მომწონს ეს იდეა. შენ რატო არ მოგეწონება რა? თუ კარგად გააზრებული გაქვთ რა გინდათ და ყურადღებასაც უსწორ რაღაცებზე გამახვილებთ, ნამდვილად არ არის ცუდი იდეა. გააზრებული კი არა, სულ მაგაზე ვფიქრობ. რაც გინდათ ისქენით. ისრები გიტეხიათ რა. მადლობა მთვარისა, რომ უფლებას მაძლევ ჩემი ქმრის ნაშოვნი და ნაწვალები ფული რაშიც მიდა იმაში გამოვიყენო. ჩემი და შენი არ უნდა აქა. ბათეჯენერალსი ყველასია და ყველამ უნდა ვიზრუნოთ, რომ კომპანია არ დაზარალდეს. ვერ გავიგე, შენ რო სიმღერასაც ეკვას აპირებ ამ ხელა ბიზნესმენი ქალია გარაზარელებს ბათეჯენერალს? ეგ ძალიან მოძველებული შეხედულებაა. კაი ცეკვა და კაი სიმღერა არ ნიშნავს ჭკუას ავტომატურად. და ყავის ხრეპისა და ჭკუის კავშირი ჯერ არ დაუდგენია არავის. კარგით, ეხლა მორჩით რა. შევხედოთ ერთი თვე. თუ ყავის სახურები დაწესებულება გახდება, მოუკეტავ და ეგიქნება. გონია რომ შანსი უნდა მივცეთ, რომ რაცხა ახალი გააკეთონ. თავიანთ თავებისთვის, ბიზნესისთვის და ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა. მა. მე არ ვეუბნები რომ არ გააკეთონ. მე ვეუბნები რომ კარგად დაფიქრდნენ რას აკეთებენ. ფიქრობ თვარისა, მარტო შენ არ ფიქრობ. მე სულ ვფიქრობ. აი ხო მე ჩაბოას ხიყავაი მე. ძლივს ვიკავებ თავს რომ არ გითხრა რა. ახია შენზე. 4 და ეგაი. არა, ხო ვაფრთხილებდით არა. არა, როგორ მომატყვა მე თუ ჯრედიან მაგობო. არ უნდა დაგეჯერებინა შენ. ეგ როარ ყოფილიყო თავისი დებილური გეგმით, ახლა მე და მაქსიმე ერთად ვიქნებოდით. ხო, იცი, გადაულის და მოვა მაინც ჩენთან. ხო, იცი, არა კაცების ამბავი. რა კარგ რაღაცებსე უნები ქეთი? რა მონდა უთხრაბათინა? გადო кай რა. ეგეთ ჩაივლის ხო იცი რა. ინა ხო შეიძლება რომ ყველაფერმა არ ჩაიაროს და რაღაც მაინც დარჩეს. კატო ეგ შენზია დამოკიდებული. აუ არ მინდა რა ეს ლექციების მოსმენა რა თინა, დამანებე თავი. კაი შეეშვი შენ მე რა გიჭირთ დაანებდი. მე მაინც უნდა წავიდე. ნელიკოს ისევ გრიპი აქვს და უნდა წამლები აუტანო. რა გწყის, ადამიანი განერეულებულია. არაფერი მართლა უნდა წავიდე. უბრალოდ რო არ თქვა ეს ვერ მოვითმენ რა. აი ესე დღეში რო არ ჩაიგდო ხოლმე თავი და სატირულად არ გაიხადო საქმე, ჯობია თავიდანვე მოგვისმინო ხოლმე. არ გამაცი. უარი სად მიშლის ნერვებს რა. კაი, კაი, სიმართლეს ამბობს. აი, გიცოდოა ხა და არ უნდა სიმართლე. ანუ ყოველთვის არ ვარ სიმართლის მოსმენის ხასიათზე ადამიანები. სიმართლე არ გინდა, ჩაი გინდა? არ მინდა რა, დღეს თელი დღე ჩაის და ყავასო უკვე გული მაქვს ცუდად. არა, უყურე შენ ამ პატარა გოგოს რა ეშმაკი ყოფილი. იც მაგას არ იცნობს რა. თვალებს რა ფახულებს ესე. ამ დროს როგორ მოგადოა? ასე რომ
ვერ მივხვდი რა მოხდა. ნუ ეგ და მაქსიმე შეიკრნენ ჩემს წინააღმდეგ, თუ ვერ ხვდები რა, რა მოხდა. კი კატორა, ეგ თუ სიმართლეა, მაშინ თავი რა გაგატირებს? რა ვიცი, ნერცი თხო მიყარ ჯერ კიდე. აი, კაი. ნინა. აქვა. თინიკო შეხვდა კიბეებზე და აღზნებული მომეჩვენა და. ხო, როგორ ხარ გოგოებო? კატო. შენ კიდე დიდი გოგო. რა ხდება კი, მაგრამ მაგერ. აი, დათო, რა უნდა ხდებოდეს ახლა შენი აზრით? აუ, ნეტაი თქვენი პრობლემები მომცა რა. აუ, მე კიდე ნეტა შენი პრობლემები მომცა დათო რა. ოთხ კუთხედ корпуს ააშენებ თუ სამ კუთხედს? აი, გოგო, რა მოგიგო? დამანებე თავი რა. აუ. ცათვარმე. ცათხარ ისფი. თუ ნა წავიდე, თუ შეჭამე. ნორო, ამში რა. გავალმეთ, სადაც არა ზაზამავა, კარტოფილი უნდა შეუწვა. გადავირიო უკვე, ყველაფერს კარტოფილს ატანს. ფსიქოლოგმა თქვა, სხვათაშორის ბავშვობის ტრავმაა. ჩვენ კატლეტი გვაქვს ეგრე. რამში ეს? გაი მე წავიდე. გაი წავედი მეც. მიყავი შენ? წამო ჩვენ სათავსოს გაერთო. მინდა რა? არ მინდა. მივალ ნაკოს ჩავეხუტები, მარტო მაგის ჩახუტებ ამ შვენის. აი, კაი რა. გამოვიდა კაცო. წავედით. ინა. რა ვიფიქრე იცი? ცოტა ხნით ხوار გადავდოთ ამ სარემონტო მასალების ყიდვა, ა? ცოტა. დღეს ხელფასის დღე არ ქონდა შენ? კი, ნინა, იყო ხელფასი ხო? იყო. მე? რა არის? ძალიან ბევრი ხარჯი მქონდა რა. ეს პატარ-პატარა ვალები რაღაცები ხა ჩვენეს სარემონტო მასალები რო ვიყიდოთ, ხო? ფული საერთოდ არ დაგჭება, ნინა. ირას ფული ხომ უნდა მივცეთ? ცურვა. ინგლისური. ტასოს მუსიკა, ჰა? ტასოს მუსიკა თვითონ ტასომ გადაიხადა თავისი ბიზნესი. მართლა? აი. მაინც არ ჩება იმდენი ნინა რომ რაღაც, ჰა? დათო ხო დამპირდი არა. აი, ნინა, ხო დაგპირდი, კი, დაგპირდი, ხო, მაგრამ ეხლა არა მაქვს საშუალება და დამკიდე ფეხებით, ხო, ჰა? ესე ვერასოდეს ვერ გადავალ ჩვენ ახალ სახლში. გადავალთ. გადავალთ. ავიღებ ახალ პროექტს. და ძალიან მალე გადავალთ. აი ნახავ. ეს რა კაი რაღაცაა. ფერი რა ლამაზი და რა კარგია. აი ამას მოვაწყობთ ჩვენებურად და პრეზენტაციას გამართოთ. ალაფურშეცაც გავაკეთებთ? აბა რა. და ისე რა უნდა ვთქვათ პრეზენტაციაზე? დავწერთ ტექსტს. ტელევიზიებიც უნდა დავპატიჟოთ და უნდა ვუთხრეთ, რომ ბიზნესმენების ცოლთა კლუბი ძალიან ბევრ და კარგ საქმეს გააკეთებს. პირველ რიგში სახლში მჯდომ მოწყენილ ცოლებს გამოიყვანს. და სხვა ჩოლებრო ცოლებსაც არ შეუძლიათ რომ მოვიდეთ? არა, არა, ყველა ვერ მოვა. ბიზნესმენი უნდა იყოს ხმარი და თვითონ არ უნდა მუშაობდეს. ეს უნდა იყოს ჩვენი სამსახური. ხო. მაგარი სლოგანია: კლუბი ჩვენი სამსახური. ძალიან მაგარია, ძალიან. მოდი ლამაზი მოსაწოვები დავაგზავნოთ. იცი სადაკეთებენ მოსაწოვებს? არც მე არ ვიცი. თუ არის ამ იცის, მაგრამ მჭდება მაგის დახმარება. მაიკომაც იცის? მაგისი მით უმეტეს. დამხმარე გვჭირდება, ვინც ეს რაღაცებს გააკეთებს. ხო, აუცილებლად. დედას უტირებთ. ყველა რაღაცას აკეთებს და ჩვენ როგორ ვერ უნდა გავაკეთოთ ერთი კლუბი? ალებზე გეტყობა რომ არც ერთი რეკომენდაცია არ გაითვალისწინე.
ძალიან გაბრაზებული ვარ და მინდა რომ ეს სიბრაზის დაძლევაში დამეხმაროთ. ეგ ადვილია. სიყვარულის დაძლევაზე ბევრად ნაკლები სეანსი ჭირდება. ხო, მაგრამ ეხლა ძალიან გაბრაზებული ვარ. ესე არასდროს არ ყოფილა. არც გაბრაზებული და არც შეყარებული. რა, ერთი კვირაა ტელეფონზე არ პასუხობს და როგორ მე ხომ უნდა მივაწვდინო ხმა? არ გეფიცები. არ გააკეთო ეგ, თორე პოლიციაში თავი. მომძანდით. იმედია მაგას არ გააკეთე. თორე მე მართლა მომკლოს. აა გამარჯობა ბატონო სოსო. Thank you.